მოგესმინდებით. პირდაპირ ეთერში ჩემი სტუმარია ცოდნის ფონდის დამფუძნებელი კახა ბენდუქიძე. ბატონო კახა, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ასეთ დროს ჩვენთან მოხვედით. თქვენ დღეს უწყება მიიღეთ ხვალ დაგიბარეს დაკითხვაზე. აგრარული უნივერსიტეტის რექტორი უკვე რამდენიმე საათია იქ იმყოფება. თქვენ ადვოკატი ოთო კახეძე ამბობს, რომ ყველა მასალა დევს საქმეში. რა ინტერესებს პროკურატურას თქვენი აზრით? არ ვიცი, მე მგონი პროკურატურა თვითონ ხა უნდა მიხვდეს რა უნდა ინტერესებს, იმიტომ რომ თვითონ ამ საქმეს უშუალოდ ამას შინაარსი არ გააჩნია, არავითარი და არავითარი სამართლებრივი პერსპექტივა არ შეიძლება ქონდეს. ამიტომ ეთყობა იმედი აქვს, რომ რაღაცა სისულეს ვიზავთ ან რაღაცას უცბად რაღაცა გამოვწდებით, რომ ჩვენ გავთხარეთ გვირაბი ბომბეიდან ლონდონამდე, ან რაღაც ეგეთი გავაკეთეთ და ალბათ მაღაზია იმედი, თორემ ამ საქმეს ნულოვანი სამართლებრივი შეფასება. მაინც რა შეხება საქმე? ანუ ცოტა ინფორმაცია გავრცელდა, ვიცით რომ საქმე ხება პრივატიზების დროს რაღაცის გაფლანგვას, მაგრამ აიღეს ფინანსური დოკუმენტაცია შემდგომ წლებში. ვინაიდან მათ ხქვია, მათ წაიღეს დოკუმენტაცია, რომელიც ეხებოდა მაგალითად შარშან განხორციელებულ სამშენებლო და საქმიანობას და ახალსაწყოების შესყიდვებს და ასე შემდეგ. და იგივე 1912 წლისას და 1911 წლისას. ამიტომ მე ეჭვმავს, რომ მათ უბრალოდ საბაბი უნდოდათ, ესეთი საბაბი მოიგონეს და ამ საბაბით ეხლა ცდილობენ, რომ დაადგინონ რამე იქნებ, ასე ვთქვათ, არასწორი იყოს. და ნუ ალბათ რამდენიმე ის არის ხალხ თუ კარგ შემთხვევაში. მე მგონი ხალხი ძალიან პოლიტიკურია, ძალიან წყინსენს ამბავი, იმიტომ რომ მე რაღაც იმედები მქონდა, ჩემ თავთან კავშირი კი არა, საერთოდ იმედები მქონდა, რომ რაღაც ეს პოლიტიკური ვნებები და პოლიტიკური შურისძიებები გადაივლიდა და ნუ არ გადაიარა, რა ზეზა. რატომ ახლა ბატონო კახა და თქვენს წინააღმდეგ, თქვენ არ ხართ თქვათ ოპონენტი, პოლიტიკური პარტიის წევრი? პოლიტიკური პარტიის წევრი არ ვარ, მაგრამ ჩემი შეხედულები მაქვს. გარდა ამისა, ახლა საქმეში არის, შენ რა ხარ სიმრავლეში, რას ფიქრობ შენზე, ამ შემთხვევაში მთავრობა, ხო? ნუ ამას მეც მთავრობაში ფიქრობ, მაგალითად, თქვენ ხელფასს გიხდით და ბევრ სხვას აქ ყოველას რაღაც ესეთი წარმოდგენა აქვს ერთ-ერთი. ასევე მე მგონია, რომ წარმოდგენა აქვს, რომ მე რაღაც შეიძლება რაღაც გამომთხილ საქმიანობას ვაკეთებ. ასევე ალბათ არ მომწონს ჩემი შეხედულებები, ხა მე არ მომწონს. არ მეთქვია, რომ მე ამ მთავრობის ფანი ვარ და ხედავ, როცა შეცდომებს უშვებენ და ვიძახი ამაზე, როცა შეცდომებს უშვებენ. შეიძლება ეს უსიამოვნოა. შეიძლება თუ არა იგივე უკრაინაში თქვენი ბოლო ვიზიტი, როდესაც საგანგებო კონფერენციაზე იყავით, გამხდარიყო? მიზეზი მესმის რომ სპეკულაციას გავს, მაგრამ მთავრობა საკმაოდ გაღიზიანებული იყო იმ დროს ძველი პოლიტიკური ესტაბლიშმენტის, ასე ვთქვათ, აქტიური. შეიძლება ამასაც რაღაც მოყვა. ახლა უკრაინაში ვიყავი, სამი დღე ვიყავი, ანუ ეს კონფერენცია ჩავატარეთ, ბევრი რეფორმატორი იყო ჩამოსული სხვა ქვეყნიდან, შვედეთიდან დაწყებული, საკუთარ თქვათ, ბულგარეთი, საქართველო, ლატვია და ასე შემდეგ. და ნუ მათ შორის პრემიერ-მინისტრს შეხვდი, მინისტრებსაც შეხვდი, ოპოზიციასაც შეხვდი, კოალიციასაც შეხვდი, მაიდანის ხალხსაც შეხვდი, სტუდენტებს შეხვდი, ანუ ნუ საკმაოდ ბევრი შეხვედრა მქონდა და შეიძლება ესეც რაღაცნაირად გამაღიზიანებელი იყო დამატებით. ახლა მარტო ამის გამო რთული იქნება, მაგრამ შეიძლება ესეც რაღაცნაირად წაუმატა, რომ აი მიდი მე ხოლმე დავწერო, როგორი აქტივობა აქვს და რაღაც ესეთი უწახეზება გამოიწვია ამან თავის რაღაც მაშინ. ახლა მუდოდ უნდა ვდებილო ყავის ადმირაში, რომ არავის ათქვათ, რომ ბენდუქიძე გაჩვენებული არ მას არაკეთებს, ესე რა თქმა და დასაც ფიქრობ, ის უნდა ვაკეთებდე, ხო? და თუ თქვენ როგორც ამბობთ, ასე თქვათ, უსაფუძვოა მთლიანად ეს საქმე მაშინ, როგორ ფიქრობთ, რა პერსპექტივა აქვს, იმიტომ რომ იგივე შარშან გვახსოვს ამას მოყვა რაღაც თავის სტუდენტების მხრიდან აქტიურობა სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებისგან და მოუწია მთავრობას რომ დაებრუნებინა. ეს დამოკიდებული იმაზე, რამდენად მთავრობა მოახერხებს კონტროლი განახორციელოს სასამართლო პროცესზე. ხო, ანუ თუ ეს წარიმართება ნორმალურ ნებისმიერ სასამართლო სიტუაციაში, ცხადია, არავის არის შედეგი, ამას არ შეიძლება მოყვას, იმიტომ რომ აქ სამართალდაბოების ფაქტი არ არსებობს თვითონ. ანუ ფაქტი არ არსებობს, ამიტომ მთელი გამოძიებაც არის უშინაარსო. ხო, ფაქტი არ არსებობს, შეიძლება ქონდეს შეიძლება. ანუ როგორც ვთქვი, სასამართლო განჩინებაში მითითებულია, რომ ეს ეხება იმ პერიოდს, როდესაც მოხდა პრივატიზაცია. ხო, სასამართლო განჩინებას, ხო, შეჯერებითი პროცესის შედეგი არ გვაქვს, უბრალოდ პროკურატურა შევიდა, თქვა, რომ თუ შეიძლება აი ეს დოკუმენტები რომ მოგვცენ და სასამართლოს დათანხმდა, მაგრამ ცხადია, ხო, იქ უბრალოდ სწორად შევსებული და ყოფილიყო ეს განაცხადი, ხო. სასამართლოს იქ დისკრეცია დიდი არ აქვს, ხო, იქ
прокуратура ითხოვს დოკუმენტებს, რატომაც არა, ხო? Так, უბრალოდ ამის მიხედვით გამოდის, რომ არასაჯარო დაწესებულებამ და არასაჯარო პირებმა გაფლანგეს სახელმწიფო თანხები. Ну, а мне შინარს ყარ ვიცი, ხო საქმე არ წაგვითხე, მაგრამ შინარსი არ ვიცი რა ზე არის. ანუ прокуратура მიცის ალბათ მარტო თუ ფინანსური პოლიციამ. ერთ-ერთი რო აი ესეც რაღაც ჯერ ფინანსური პოლიციამ დაიწყო და მე ხლა ეს გადავიდა прокуратураში, შეტყობა ფინანსური პოლიციას არ ვიცი. ნაკლები ძალები იქნება, რომ აქვს თუ არენდობიან თუ ფინანს სამინისტრო რაღაც თეორიულად აღან ჩართულია. რაც შეტყობის რომ უფრო ნაღდია прокуратураში არ ვიცი ეს შეიძლება აზრიმჟღოთ. მაგრამ საქმეს ახლა ნამდვილად რატო არ გაჩნია ახლა ის არავით არის საფუძველი, იმიტომ რომ ზოგადად არსებობს ორი გზა სახელმწიფო ქონების პრივატიზაციის. ერთი გზა ეს არის, როდესაც სახელმწიფო ქონების პრივატიზაცია ხდება აუქციონის გზით და მეორე როცა ხდება ერთმანეთთან მოლაპარაკებით. ან პირდაპირ მიკედის გზით. პირდაპირ მიკედის გზით, ვინაიდან ეს გზა, ასე ვთქვათ, უფრო რთულია, ამიტომ გამომდებელმა ჩადო მთელი რიგი დიდი შეზღუდვა. პირველი, რომ ეს ხდება მთავრობის გადაწყვეტილებით, ანუ მთავრობამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ამის შესახებ და მეორე, რომ საბოლოო გამსხვისებელი ამ არის პრეზიდენტი, ხო? ამიტომ ახლა აქ როგორც რაღაცა ვთქვათ, ბორტად გამოყენება ვიღაცა ერთი პირის მიერ შეუძლებელია, ხო? იმიტომ რომ მოქმედებს მთლიანი მთავრობა, ანუ კოლეგიალური ორგანო, რომელიც მართავს ქვეყანას და პრეზიდენტი, რომელსაც მაშინ ბევრად უფრო მეტი ძალაუფლება ჰქონდა. ეს ერთი. მეორე მომენტი, გვგვარებს იმაში, რომ ეს არ არის უნიკალური, ანუ ჩვენ შემთხვევაში არ განხორციელდება, ეს განხორციელდება ანალოგიური პირდაპირ მიყიდვა. თუნდაც საგანმანათლებლო სფეროს რომ ავიღოთ, იქ ალბათ ერთი 30-მდე ეგეთი აქტი იყოს ჯამში, მათ შორის საშუალო სკოლები, რომლებიც პირობებით იგივე ძველი არსებული მოწაფეების შენარჩუნების პირობებით იყო ასევე გასუსტებული და ასე შემდეგ. ხო? სხვა შორის მაშინ ექსპრემიერი ამბობდა, რომ ერთლარად მოკიდეს. თქვენ თუმცა ნუ ეს გასაგებია 5 მილიონი. ბატონმა ექსპრემიერმა არა მარტო ამაში შეიყვა და შეცდომაში ჩვენი მოსახლეობა ერთლარად არა, ეს არის 9 მილიონი ლარად. 9 მილიონი ლარად, ეს 9 მილიონი ლარი გადახდილი არის სახელმწიფო ბიუჯეტში არის და გარდა ამისა 7 მილიონი ლარზე მეტი არის ჩადებული, ხო? და გასაგებია მთავრობის ინტერესი რაც იყო, მთავრობის ინტერესი იყო და ქვეყნის ინტერესი იყო, რომ უმაღლესი განვითარებული იყო, ამფთარი უკეთესი და ეს მიზანი მიღწეულია. ეს მარტივი დასადგენია და ბაზა ინფრასტრუქტურის დანაწყობული, სწავლის ხარისხი განვითარებული. ხო, ამიტომ ეს ერთხელაც ეს არის ჭორი, რომელიც სპეციალურად ცელდებოდა როგორც ჩანს, თუმცა ჩემს აზრით, ჩვენ როცა შეგვინდა ქონდა დისკუსია, აი ესეთ სიტუაცია და აი ასეთ რეალში და ჩვენი ფინანსები მაგალითად თვლიდნენ რომ საერთოდ არაფერს გადახდა არ საჭირო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვალდებულება მოყვა. ვალდებულება მოყვა როგორც ჩაწერილი ამ ხელშეკრულებაში, ასევე კანონით დადგენილი ვალდებულება, ხო, მაგალითად ჩვენ დღემდე ყავს სტუდენტები, რომლებიც სწავლობენ 2.5-ჯერ უფრო იაფად ვიდრე სხვა სტუდენტები. იმიტომ რომ თავის დროზე ესეთი საფასური იყო და მაგასაც შეუძლებელია ხარისხიანი განათლების მიცემა, მაგრამ ეს ჩვენ არ ვცხადე ეს ვალდებულება ავიღოთ ჩვენ თავზე და ვაგზელებთ. Так, კიდევ საინვესტიციო ვალდებულებებს ხონა. საინვესტიციო ვალდებულებებს რა არ ვლაპარაკობ, საინვესტიციო ვალდებულებებს თავის თავად, მაგრამ საინვესტიციო ვალდებულებების გარდა არის ვალდებულები, რომლის შესრულების შედეგად არაფერი არ რჩება, ხო? ანუ საინვესტიციო ვალდებულების შესრულების შედეგად რჩება გაუმჯობესებელი ინფრასტრუქტურა. და არის ვალდებულები, რომელიც მაგალითად ჩვენ პრეზიდენტის სტიპენდიას, რომელსაც საჯარო როცა იყო სახელმწიფო უნივერსიტეტი პრეზიდენტის ფონდი აფინანსებდა, მას ვიხდით კიდევ ერთი წელიწადი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, სტუდენტებმა რა დააშავეს, ანუ ჩვენ ანუ მათ გამოგზელეთ ამის გადახდა, ხო? ან მაგალითად რაღაც 1.600.000 ლარს ყოველწლიურად სახელმწიფო ხარჯავდა იმ სამეცნიერო ლაბორატორიების შენარჩუნებაზე, რომელიც შედიოდა აგრარული შემადგენლობაში, ხო? რომ ეს ფული ეგრევე, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მოეხსნა და ეს ფული ეგრევე გახდა ჩვენი გადასახდელი. გარდა ამისა, ჩვენ როცა მივნახეთ, რომ იქ ანუ ახლა ის ხელფასი არის, იქ მაშინ აძლევდა, ხო, ეს ხელფასი არ იყო, სადაც დაცინვა იყო და ხელფასის გაზდაც, ანუ თუ შემიძლია რომ ეს ხალხი მუშაობდეს, ხადე მოყოლის ნორმალური ხელფასები. ესეც ვალდებულება, რომელიც ფორმალურად შეიძლება არ იყოს დაფიქსირებული, მაგრამ ფაქტობრივად და კანონმდებლობიდან გამომდინარე, ან სიტუაციიდან გამომდინარე, ჩვენ ავიღეთ ჩვენს თავს. და ასე შემდეგ, ანუ ჯამში
სადაც 27 მილიონამდე არის ასული ის ნახა, რომელიც კი ბატონო, მაგრამ საერთო ჯამში თქვენას გიგირდათ თქვენი მიზნებიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, არა მოგების თვალსაზრისით. გიგირდათ იმქოი, რომ მე შეხმენი ცოდნის ფონდი იმის არის, რომ ცოდნის ფონდს დახმარებოდა პროცესებს საქართველოში მეცნიერებისა და განათლების განვითარების. მე შეიძლება აღარც ვარცხობდე, ну, ოდესმეს მოხდა ეს ეჭვმობს. და ეს ამ ფონდმა თუ კარგად იქნა ყველაფერი მოწყობილი, ეს ფონდი განაგრძობს საქმიანობას. ანუ ეს ფონდი ჩემი საკუთრება არ არის. ანუ მე მეკითხებიან 100%-ში ან შენ გეკუთვნის, ან ამ ფონდს არც 100% არ გააჩნიერს. ეს არის მე შევქმენი ორგანიზაცია, რომელსაც შემიძლია ფული ჩავდო, მაგრამ არ შემიძლია ფული წამოვიღო. ეს ძალიან გასაგები სიტუაცია. ეს არის საქველმოქმედო ორგანიზაცია, ოფიციალურად ეს სტატუსიც აქვს. და ამიტომ აი ეს, ანუ ამიტომ ბოროტად გამოყენება საერთოდ შეუძლებელია ამის. ხო, ანუ რაღაცა ეს გაკეთდა იმისთვის, რომ ვიღაცამ გამდიდეს, მას არ ყავს ბენეფიციარი, მას არ ყავს, ასე ვთქვათ, ბენეფიციარი მისი არის განათლება და არა ბენდუქიზე ან რაღაც ჩემი ნაცისარები. გასაგებია ბატონ გახა საინვესტიციო ვალდებულებები, იმიტომ ვახსენეთ ზეგან, რომ თქვენ როგორც ვიცი, სამი აუდიტორული კომპანია ყავთ, ხო? მაგრამ ეს არ დაადასტურა, ასე თქვა, ქონების მართვის სააგენტო. არა, არ დაადასტურა, არა, ეს უფრო კარგად არის, ნუ, ანუ სახელმწიფოს აქვს მიღებული ეგეთი წესი, არსებობს 14 ორგანიზაცია სახელმწიფოს შერჩეული, რომელსაც აქვს უფლება დაადასტურონ მათ შორის ინვესტიციების შესრულება. მე ვინაიდან მანდამაინც დიდინდობით არ გამოვირჩევი, ვთქვა, სახელმწიფოს მიერ გადაწყვეტილი, რომ მოდი ერთ ორგანიზაციას დავიქნა, მოდი დავიქნათ სამი ორგანიზაცია დამოუკიდებელი. ორი საერთაშორისო აუდიტორული კომპანია იყო, ერთი ქართული აუდიტორული კომპანია, ჩვენ ისინი დავიქირავეთ, რომ მათ შემოწმებინათ, ანუ იმ წესით, როგორც არის განსაზღვრული კანონმდებლობაში, მაგრამ სამჯერ უფრო, ვთქვა, სამჯერ გადავამოწმეთ, ხო? და სამინისტროს უნდა ეს ან ეთქვა, რომ კი ეგრეა, ჩვენ მივიღეთ, ან ეთქვა, რომ ესე არ არის და მაშინ უნდა დაწყებულიყო მოლაპარაკებები, თუ რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში. და კანონმდებლობა ითვალისწინებს, რომ თქვენ უნდა, მაშინ თუ არ მოხდა ინვესტირება, ჩვენ 8 მილიონამდე უნდა მოხდეს ინვესტირება, მოხდეთ 11-ზე მეტი, როგორც გითხარით მარტო იმ ქონებაში, მაშინ გეძლევათ ვადა, რომ კიდევ გააგრძელოთ ეს ინვესტირება და იქნით ჯარი მას. ანუ ეგეც არაფერი საგანი არ არის, მაგრამ უბრალოდ სამინისტროს შეეშინდა, ახლა გასაკეთო არის პოლიტიკური ეს საქმე, სწორედ მაგიტომ არის პოლიტიკური საქმე, რომ სამინისტროს შეეშინდა, მოეცა დასკვნა, რომ კი ყველაფერი გაკეთებულია. შეეშინდა. რასაიდან გამომდინარეობს, რომ შეეშინდა? ჯერ ერთი, უბრალოდ არ გამოდიოდნენ კონტაქტზე, უთიშავდნენ ჩემს თანამშრომლებს ტელეფონებს. აძლევდნენ პერიოდში, ამ პერიოდში. ხო, ანუ როცა ჩვენ ხო შევასრულეთ, ჩვენ შევასრულეთ ეს 24 დეკემბერს დავამთავრეთ ინვესტირების ეს ფორმალური აქტი, თუმცა კიდე ვაგრძელებთ ხადია რაღაც, მეორე რაღაცას ვაგრძელებთ, დავამთავრეთ ეს აუდიტორულ დასმებთანაც და ჩაობარეთ სამინისტროს. სამი ცალკე აქტით. სამი წერილი გაუგზავნეთ. თითოეულ მათგანზე უნდა გამოგზავნოთ ცალკე პასუხი. არც ეს არ უპასუხიათ. გავიდა 5 დღე, რომელიც იყო ვადა დადგენილი. კიდე 5 დღე. არა, ყოველგვარი პასუხის გარეშე, ახალი წლები, არ დადებები, რაღაც მაინც პასუხის გარეშე, ტელეფონებს თიშავენ, არ პასუხობენ და მე მეკითხების წერილი, რომ ხე ხო გესმით, ხო ეს რთული საქმეაო, წელში ასე და რაღაც ესე და ასე იოლადო ვერ დავასაბუთ, დაგიდასტურებთო, რომ თქვენ ყველაფერი გააკეთეთო. ხა ეს ბიუროკრატიულ ენაზე ხა მე 5 წელი ვიყავ მთავრობაში და ვიცი რომ ეს ნიშნავს რომ ჩვენ გვეშინი ახლა რამე გიპასუხოთ კონკრეტული ამ ტელეფონის გათიშვები და ეს ერთად ჯამში ნიშნავს გვეშინია რომ გიპასუხოთ რამე გარკვეული და ამიტომ მოვიცმენ. მთავარი პრობლემა რაში პრობლემაა ისიც რომ ჩემის აზრით რომ ეს რო იყოს ჩვეულებრივი გარიგება, მაშინაც არ ექნებოდა შინაარსი. მაშინაც არ ექნებოდა შინაარსი. ანუ რაღაც ვიღაცას რომ ეყიდა სახლი დაუშვათ თავისთვის, ხო? მაშინაც არ ექნებოდა შინაარსი, მაგრამ კანონმდებლობა ესეა მოწყობილი, რომ სრულ დისკრეციას ანიჭებს მთავრობას და პრეზიდენტს, რომ განსაზღვრონ გასვლისება ასეთი. მაგრამ ჩემი საით აქ უფრო საინტერესოა შემდეგი, რომ ეს ყველაფერი არის მიმართული განათლების წინააღმდეგ. შარშენაც იყო მიმართული განათლების წინააღმდეგ, წელსაც არის მიმართული განათლების წინააღმდეგ. ერთ დეკანო გაზაფხულობით იწყებენ ჩვენთან ბრძოლას,
Albat mă duc să văd ideea autorului, dar ce liba, șia și nu știu, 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 dacă cheltuiești energie în acel caz, ai copțul, am romcuni, autorizație, idiotul, ca ochme boli, absolut, scuze, regulă, la ce elibai, cu asta, usindis o halke smier, eu da, mergem, eu am asta, scuze, rom, artgen eliho, da, arălurat, moguția, de promet imușau, abiturin teptan, cu anul, ce am avut, orice, tu sam ce remet imușau, moguția, igive și devis, mi-e sahce, va te hrăni, scuze, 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 ara productul, scuze, tu ce ne mizani, rom. Tu să cauți rost mizani, iar om bendukizez gaurtulon, rom ambaușeps, acolo șestea bazus. Scot garantele bismileba, nu am bizans, ver miacțies, magram. Eu sunt doda cu harginez, nervele de cu harginez, schadez, schadez, zan schadez. Care te poate nuga, hai zalien de timatul pe rom, ce mi-s tu mari caut, ce mi-s schadez, tu al urs mi-o de unde tam ambaus, cu un chiar gader tot sa reclamă, ce reșem de, ce mi-s tu mrabi, Ilias Universitate, stat felicit sa hem tipa universitate, scopili rectore, bigigi, teuzadze, Alexandre Cuitașul, licne, bine, da, golodet.